რომელი მეტალია უფრო აქტიური? Თუ შაბი ამის ხსნარში რკინის ნუსმას ჩაუშვებთ, შევამჩნევთ, რომ მოხდა ქიმიური რეაქცია. რკინამ, როგორც უფრო აქტიურმა მეტალმა, ჩაანაცვლა სპილენძი მისი მარილის ხსნარში. Თუ რკინის ნიტრატის ხსნარში ჩაუშვებთ სპილენძის ფირფიტას, რეაქცია არ მოხდება, რადგან სპილენძი პასიური მეტალია და რკინას ვერ ჩაანაცვლებს. Მეტალის აქტიურობის შესახებ მსჯელობთ ასევე მისი წყალთან და მჟავებთან ურთიერთქმედების ხასიათის მიხედვით. Ამიტომ მეტალთა აქტიურობის მწკრივში წყალბადიცაა. Სურათზე მოცემულია მარილმჟავას ურთიერთქმედება ალუმინთან, რკინასთან და სპილენძთან. ალუმინი ყველაზე აქტიურად ურთიერთქმედებს მარილმჟავასთან, ხოლო სპილენძი ვერ აძლევს წყალბადს მარილმჟავასთან, როგორც პასიური მეტალი. ახლა განვიხილოთ მეტალთა აქტიურობის მწკრივი. ეს მწკრივი შედგენილია ექსპერიმენტული მონაცემების საფუძველზე. მეტალების მონაწილეობით წყალხსნარებში მიმდინარე რეაქციების გამოკვლევის შედეგად. რაც უფრო მარცხნივაა მეტალი მეტალთა აქტიურობის მწკრივში, მით უფრო აქტიურია ის. ამ მწკრივში რკინა უფრო მარცხნივაა, ვიდრე სპილენძი. Სპილენძთან შედარებით რკინა უფრო აქტიურია, ამიტომ რკინა აძევებს სპილენძს მისი მარილის ხსნარიდან. სპილენძი კი ვერ აძევებს რკინას მისი მარილის ხსნარიდან. მეტალთა აქტიურობის მწკრივში მეტალების განლაგება შეესაბამება შემდეგ კანონ ზომიერებას. ყოველი მეტალი აძევებს მომდევნოს მისი მარილის ხსნარიდან. მეტალთა აქტიურობის მწკრივიდან გამომდინარეობს რამდენიმე მნიშვნელოვანი დასკვნა. Პირველი, ყველაზე აქტიური მეტალები, რომლებიც მეტალთა აქტიურობის მწკრივში დასაწყისშია, ურთიერთქმედებს წყალთან ჩვეულებრივ პირობებში. მეორე, ყოველ მეტალს აქვს უნარი გამოაძევოს მარილის ხსნარიდან მეტალი, რომელიც მეტალთა აქტიურობის მწკრივში მის მარცხნივაა. და მესამე, მეტალი, რომელიც მეტალთა აქტიურობის მწკრივში წყალბადამდეა მოთავსებული, აძევებს მას მჟავას ხსნარიდან. Თუ მჟავა ჟანგავი არ არის, მაგალითად აზოტმჟავა და კონცენტრირებული გოგირდ მჟავა. მეტალებს აქვთ სხვა მსგავსი ქიმიური თვისებებიც. მათი უმრავლესობა სხვადასხვა პირობებში ურთიერთქმედებს არამეტალებთან. მაგალითად რკინისა და ქლორის ურთიერთქმედების შედეგად მიიღება რკინა 3-ის ქლორიდი, ხოლო ალუმინისა და ქლორის ურთიერთქმედებისას ალუმინის ქლორიდი. დააკვირდით სურათზე მოცემულ რეაქციებს. ვერცხლი გოგირდთან ურთიერთქმედებს ჩვეულებრივ ტემპერატურაზე. ვერცხლის გოგირდთან რეაქციას დიდი მნიშვნელობა აქვს იმ შემთხვევაში, როდესაც საჭიროა ტერიტორიის გაწმენდა ვერცხლის წყლის ნარჩენებისგან. ეს იმიტომ, რომ ვერცხლის წყლის ორთქლი მომწამლავია. ვერცხლის წყლით დაბინძურებულ ტერიტორიას გოგირდს მოაყრიანდა. Реакციის პროდუქტში აგროვებენ. ალუმინის ქლორიდი კი აჩქარებს ბევრ ქიმიურ რეაქციას. ზოგიერთი რეაქცია კი მის გარეშე არ მიმდინარეობს.